რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, გახლავთ გადაცემა წახნაგები, ამ ლიტერატურულ გადაცემას უძღვები მე ლევან ბერძენიშვილი. გადაცემაში ჩვენ გვაქვს რუბრიკები, ერთ-ერთი რუბრიკა არის სილუეტი და ამ რუბრიკაში დღეს ვისაუბრებთ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე უფრო დიდ საოცრებაზე ლიტერატურის სფეროში ამერიკის კონტინენტის სიამაყეზე, ედგარ ალან პოზე, კაცზე, რომელიც არის მწერალი, პოეტი, კრიტიკოსი, ფუძემდებელი რამდენიმე სრულიად ახალი ჟანრისა, მათ შორის ლიტერატურული დეტექტივის, მათ შორის სამეცნიერო ფანტასტიკის, მათ შორის კოსმოლოგიის, ბევრი რამის გასაოცარი ტალანტის ადამიანი, რომელიც შეიძლებოდა მხოლოდ ამერიკაში დაბადებულიყო, იმიტომ რომ ედგარ პო არის ყველაზე ამერიკელი პოეტი იმ თვალსაზრისით, რომ ყველაზე უფრო შემოქმედებითი, ყველაზე უფრო ინტენსიური, ყველაზე უფრო ამერიკულად შრომის მოყვარე მწერალი არის დედამიწის ზურგზე და ამავე დროს იგი აბსოლუტურად არ მიიღო ამერიკამ და ამერიკაში ალბათ ბევრი ვინმეს გაუპირდებოდა რომ უთხრან რომ ყველაზე დიდ ამერიკელს ქვია ედგარ ალან პო, იგი ასეულში არ შეუყვანიათ იმ ასეულში, სადაც პირველ ადგილზე რეიგანი გავიდა და ხუთეულში ჯორჯ დაბლიუ ბუში იყო უმცროსი და უფროსიც იყო ათეულში და რა ვიცი ელვის პრესლი ყველა იყვნენ ედგარ პოს გარდა. ედგარ პოს და ფოლკნერს ამერიკაში არ უმართლებთ, იმიტომ რომ ისინი არიან ყველაზე დიდი ამერიკელები, რომლებიც ყველაზე ნაკლებად არიან პატივცემული ამერიკის მიერ, იმიტომ რომ ისინი ძალიან არ გვანან ამერიკელებს, ამიტომ თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ვერავინ ვერ იქნება უფრო ამერიკელი, ვიდრე არის ედგარ პო. ბევრი თვალსაზრისით. ხანდახან ამბობენ, რომ ედგარ პო არის ევროპელი მწერალი, რომელიც ცხოვრობდა ამერიკაში, ეს სისულელია, ეს არ არის სწორი აზრი, პირიქით ის ძალიან ღრმად ამერიკული მოვლენაა, თუნდაც იმით, რომ 1000 სიახლის შექმნა, თუნდაც იმით, რომ უამრავი გამოიფიქრა, თუნდაც იმით, როგორი ცხოვრა და სხვა, რა თქმა უნდა, ედგარ პო ამერიკელი არის, ამ სიტყვის ყველაზე უფრო ღრმა გაგებით. მაგრამ ის რომ მის სამშობლოს მისი არესმოდადების არ უყვარდათ, ეს უკვე სხვა საკითხია. ედგარ პოს ერთხელ ჰქონდა გრანდიოზული იდეა წაეკითხა ლექციები სუფთა ლიტერატურაზე. იმ ქვეყანაში, სადაც უყვარდათ სუფთა წარმატება, სადაც ყველაფერი იზომებოდა და იზომება დღემდე სულ სხვა კრიტერიუმებით, არა ლიტერატურული კრიტერიუმებით, არა სუფთა ლიტერატურით და სხვა. ედგარ პოს ჰქონდა ასევე აკვიატებული აზრი აეხსნა საკუთარი შემოქმედება, ანუ ედგარ პო არაჩვეულებრივი კაცი იყო. იგი იყო არა მარტო პოეტი, ანუ მას ჰქონდა არა მარტო სინთეზის ღვთაებრივი უნარი, ეს დიდი გენიოსია, არამედ ჰქონდა ანალიზის ასევე ღვთაებრივი უნარი. ამბობენ, რომ სკოლაში მათემატიკა არ უყვარდა, არადა ძალიან ძნელი დასაჯერებელია, ედგარ პოს მოთხრობები წაუკითხავს. განსაკუთრებით ის ნაწილი, სადაც ლაპარაკი არის მის მათემატიკური სიზუსტით აგებულ კონსტრუქციებზე, სადაც ისე იგი გონება მუშაობს რაღაცა არანორმალური, შეიცავილი საათით აწყობილი გონების კაცი გახლავთ, განსაკუთრებით და ამას ყოველთვის ფრანგებს მიაწერს ხოლმე, ფრანგი პერსონაჟები ყავს ხოლმე, ლეგრანი იქნება, დიუპენი იქნება თუ სხვა, რომლებიც ასე აზროვნებენ, ცოტა გასაოცარია მათემატიკაში, რომ არ გონია, არ გამოუვლენია დიდი სიყვარული, თუმცა ცოდნა კი სერიოზული და საფუძვლიანი გამოავლინა. ედგარ პო დაიბადა კიდევაც უცნაურ გარემოებებში და გაიზარდა უცნაურ გარემოებებში. ეს ის შემთხვევა, როცა მისი ბიოგრაფია ნამდვილად მოქმედებს მის შემოქმედებაზე. მე აუცილებლად შევიტანდი ედგარ პოს მაგალითად იმ რუბრიკაში, რომელიც არის ჰაბენ სუა ფატა ლიბერლი, ანუ წიგნებს თავისი ბედი აქვს, იმიტომ ედგარ პოს მოთხრობების წიგნი განსაკუთრებული ბედის წიგნია, მაგრამ იმის გამო, რომ ვერ ეტევა მარტო მოთხრობების ამბავში, იმის გამო, რომ მისი ბიოგრაფიაც ძალიან თავისებურად მნიშვნელოვანია, იმის გამო, რომ ეს ერთ-ერთი უდიდესი პოეტია დედამიწის ზურგზე, ვინც კი დაბადებულა, ამიტომ შევარჩიე უფრო ასე ვთქვათ ტევადი სათაური, ეს სილუეტი, ბარემ დავინახოთ ეს კაცი, რაც შეიძლება ბევრი კუთხით.
ედგარ პო დაიბადა 1809 წელს ბოსტონში და ძალიან არც ისე შორს ამ ბოსტონიდან ბალტიმორში გარდაიცვალა 49 წელს, ანუ 40 წლის წავიდა, რა თქმა უნდა, ასეთი კაცისთვის, რომელსაც სიმწიფე სწორედ მაშინ ეწყებოდა, ეს ძალიან ნაადრევი სიკვდილია. იგი დაწყევლილი პოეტების მაგბარად წავიდა, მაგრამ არ არის გასაკვირი მისი ტრაგიკული სიკვდილი და მისი სიკვდილის უცნაური გარემოებები. თუ გავითვალისწინებთ, რა უცნაური ბედი დაჰყვა თავიდანვე ედგარ პოს, როცა იგი დაიბადა ოჯახში, სადაც მამა იყო შოტლანდიური წარმომავლობის ოფიცრის, ძალიან მნიშვნელოვანი ოფიცრის შვილი, თვითონაც სამხედრო ოფიცერი, ბაბუა მისი იყო ამერიკის განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი იმხელა ლიდერი, რომ როდესაც მარკიზი გენერალი დე ლაფაიეტი ჩავიდა რიჩმონდში, პირველი რაც ქნა წავიდა სასაფლაოზე და უფროსი, ასე ვთქვათ, პოს საფლავი მოინახულა თავისი თანამებრძოლის. ასე რომ ის ძალიან დიდი კაცი იყო ამ სფეროში. მისი შვილი ედგარ პოს მამაც იყო სამხედრო, მაგრამ გადაეყარა ქალს, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, მსახიობი და რომელიც იყო მოძრავი მსახიობი, ანუ ერთ ადგილას არ იყო, ქალაქიდან ქალაქში გადადიოდა მსახიობი ქალი, რომელიც, ასე ვთქვათ, ამ ქორწინებიდან იშვა ედგარ პო და ძალიან მალე იგი მამამ მიატოვა, ხოლო დედამ ახსაზნელად თავის საკუთარ დედას დაუტოვა და ედგარ პოს ძალიან სასტიკად არ გაუმართლა, მამამ მიატოვა, დედა ძალიან ადრე 2 წლის იყო ედგარ პო, როცა დედამისი გარდაიცვალა და ფაქტობრივად 3 ბავშვი, მისი უფროსი ძმა, თვითონ ედგარი და უმცროსი და დარჩენ აბსოლუტურად უპატრონოდ მამისა და დედის გარეშე ნათესავების ხელში. უფროსი ძმა წაიყვანეს მამის ნათესავებმა, ხოლო ედგარი და მისი და დარჩნენ უპატრონოდ. და ერთხელ ეს ბავშვი უკვე სრულიად უპატრონო, რომელსაც ბებია ულიდა, მაგრამ უკვე ბებიაც ვეღარ ულიდა, ქუჩაში დაინახა ქალმა და ბავშვზე უბრალოდ ვერ ვიტყვით რა მოხდა იქა, ესეთი როგორც ჩანს ძალიან ლამაზი და კარგი ბავშვი იყო. ედგარ პოს დაგეროტიპი გვაქვს ჩვენ გადაღებული გვიან ხანებში, როცა უკვე ალკოჰოლს ოდნავ გაფუჭებული აქვს მის სახე, მაგრამ ის რა თქმა უნდა ყოველთვის სიმპათიურ და ლამაზ და ელეგანტურ მამაკაცად რჩებოდა. გასაოცარია სხვა ჩვენის მსგავსება, რომელიც აქვს ედგარ პოსა და შარლ ბოდლერს, მის მთავარ მთარგმნელს და მთავარ გამყვანს მსოფლიოში. გვანან ერთმანეთს, ძალიან უცნაური არის ეს ეპოქაც არის და ბოდლერი ყოველთვის ამბობდა, რომ ედგარ პო ეს მე ვარ, ოღონდ ამერიკელიო. არ ვიცით, ესენი არ შეხვედრიან ერთმანეთს მართალია, მაგრამ ლიტერატურაში რასაც შეხვედრა ქვია, ეგ იყო სწორედ შეხვედრათა შეხვედრა, როდესაც ორი ასეთი გრანდიოზული პოეტი შეხვდა ერთმანეთს და როდესაც ფრანგმა პოეტმა თავისი ცხოვრების 17 წელი აჩუქა ედგარ პოს და თარგმნა ყველაფერი, რაც ედგარ პომ დაწერა, მათ შორის კრიტიკული წერილებიც კი. ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდება შემდგომში მისი ბედისთვის, რა სურათზე ჩანს, რომ ლამაზი კაცი იყო, ბავშვი ყოფილა ზღაპრული. ქალს ძალიან მოეწონა, ეს ქალი, რომელსაც იგი მოეწონა, იყო, ესე იგი, ვინმე ალანის, ჯორჯ ალანის მეუღლე და ამიტომ ჯორჯ ალანის, ასე ვთქვათ, მეუღლე ქალს რომ მოეწონა, იმან თხოვა ძალიან, რომ რამდენადაც აეყვანათ ეს ბავშვი და ჯორჯ ალანმა ეს ბავშვი აიყვანა, მაგრამ არასოდეს არ იშვილა, მიუხედავად იმისა, რომ შვილი მათ არ ყავდათ, მაგრამ თურმე ამ ჯორჯ ალანს ყოლია სხვა ცოლ-შვილი კიდე და იყოლია შვილები, ასე რომ დედამ ქალბატონმა ელიზაბეტ არნოლდ ჰოპკინსმა ადრე დატოვა, მაგრამ დედის მაგივრად ახალი ქალი გამოჩნდა მის ცხოვრებაში და ის და მისი და სხვა ჩვენს როზალი ერქვა, აიყვანეს მეზობლებმა. ანუ ერთი რო აიყვანა ერთმა ოჯახმა, ედგარი, მისი და როზალი აიყვანა მეორე ოჯახმა, რომელიც პირველი ოჯახის მეზობლად ცხოვრობდნენ და მეგობრობდნენ. ასე რომ ედგარს თავის დასთან ურთიერთობა ჰქონდა მთელი ცხოვრების მანძილზე და მან იცოდა, რომ დაყავს, იცოდა, რომ უფროსი ძმა ყავს და იმასთანაც ჰქონდა ურთიერთობა, უფროსი ძმა სხვა ჩვენის საკმაოდ მნიშვნელოვანი კაცი აღმოჩნდა ამერიკის ისტორიაში, ყოველ შემთხვევაში
ასე ვთქვათ, მასზე სპეციალური სტატია არის ამერიკულ ენციკლოპედიებში და რაც შეეხება მიუხედავად იმისა, რომ არც იმას ახსოვდა დედის სითბო და სიყვარული და სხვა, მაგრამ მაინც ძალიან კეთილშობილ ადამიანად გაიზარდა. ორივე, ედგარი ძალიან ფაქიზი ბავშვი იყო, მისი და ძალიან საინტერესო პიროვნება ყოფილა, ძმასაც აქებენ. ახლა მასზე ბევრი არ ვიცით, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ უნიშნელო კაცი არც ის არ ყოფილა. ოჯახში ედგარ პოს ჰქონდა სრული სითბო და სიყვარული დედის მხრიდან, დედობილის მხრიდან და სრული გაუგებრობა და მიუღებლობა მამობილის მხრიდან. თავის დროზე, როცა იგი მოკვდა, ვიღაცებმა თქვეს, რომ ალკოჰოლმა მოკლა, ვიღაცამ თქვა, რომ უბრალოდ ბევრი დალია, ვიღაცამ სხვა რაღაცა თქვა, ხოლო დეიდამისმა, დედამისის დამ თქვა, რომ ერთადერთი კაცი, ვინც პასუხს აგებს იმაზე, რომ ედგარ პო მოკვდა, არის ჯორჯ ალანი, ანუ მისი მამინაცვალი, ის კაცი, რომელსაც ედგარ პოს გვარში გააჩინა დამატებითი გარი ედგარ ალან პო. სხვა შორის გალაქტიონი არასოდეს არ ამბობდა ედგარ ალან პო, ყოველთვის ამბობდა ედგარ პოს ან ედგარ პოეს, ადრე ასე იწერება ინგლისურად, ასე ამბობდნენ ხოლმე, რუსებიც ამბობდნენ პოეს თავის დროზე, ახლა კი ეს გასწორებულია. ყოველთვის ან ედგარად მოიხსენიებს, ან ედგარ პოთ, სრული სახელით, ანუ ალანს არასდროს არ ახსენებს, იმიტომ რომ გალაქტიონი იცნობდა მშვენივრად ედგარ პოს ბიოგრაფიას და მათ შორის იმ მომენტს რა კონფლიქტი ჰქონდა მამობილთან ედგარ პოს. ეს ბავშვი გაიზარდა, მამობილის ოჯახი ცოტა ფინანსურ გასაჭირში ჩავარდა, ამიტომ წავიდნენ ინგლისში და ბავშვი სკოლაში შევიდა ინგლისში, ისწავლა 5 წელი ინგლისურ სკოლაში. ახლა ეს სკოლა ლონდონის მახლობლად მის სახელს ატარებს და ერთ-ერთი ძალიან პრესტიჟული სკოლაა. მე იქ ნამყოფი ვარ და შედიხარ თუ არა დაგხვდებათ მისი ძველი ნივთები და რაღაცები. მოკლედ ამერიკაში არა აქვს ისეთი მუზეუმი ედგარ პოსი, როგორც აქვს ინგლისელებს და დიდი პატივისცემით და სიყვარულით ინახავენ მის ხსოვნას, არის მის სახელობის პრემია. ამ სკოლის პრემია არის, საკმაოდ დიდი პრემია, 1000 გირვანკა სტერლინგი არის და ეძლევა საუკეთესო მოთხრობისთვის ყოველწლიურად ერთ-ერთ სტუდენტს და ერთ-ერთ მოსწავლეს და ყველა კლასელს აქვს უფლება დაწეროს მოთხრობა და მოთხრობები იწერება სწორედ ედგარ პოს სტილში. არის ჰორორის ჟანრი, საშინელებათა ჟანრი, რომელიც მან დაამკვიდრა მოგეხსენებათ, არის დეტექტივის ჟანრი, თან ისეთი კლასიკური ლიტერატურული დეტექტივი, სადაც გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის ვიდრე დანაშაული და სასჯელი და დამნაშავის ფსიქოლოგიაც კი გამომძიებლის აზროვნება და ფსიქოლოგია, რომელიც არის ედგარ პოს მთავარი სიყვარულის საგანი აზროვნება. თვითონ აზროვნების, ასე ვთქვათ, ქადაგებელი და აზროვნების მაქებარი კაცი იყო. ედგარ პომ აქ ისწავლა, ამის მერე ოჯახი იქაც ვეღარ გაძლეს, ძალიან გაუჭირდა, სახში ისე დაბრუნდნენ ამერიკაში, რომ ფული ისესხა ჯორჯ ალანმა, რომ ბილეთები ეყიდათ და წასულიყვნენ ამერიკაში. როცა მოულოდნელად სწორედ ამერიკულმა და ინგლისურმა წესმა გაუმართლა, ამ ალანს ყავდა შოტლანდიელი ნათესავი, რომელსაც უამრავი სანათესავო ყავდა შოტლანდიაში, მაგრამ დაიბარა, რომ ჩემიო გონებაო, დარჩესო ამერიკელ ნათესავსო და შორეული ნათესავი აღმოჩნდა ჯორჯ ალანი, მაგრამ მიიღო უზარმაზარი მემკვიდრეობა $750,000 სახით, რაც ახლა დღევანდელ ფულზე რო გადავიყვანოთ, შეიძლება მილიარდამდეც კი მივიდესო ამბობენ, ძალიან დიდი ფულია, მრავალი მილიონია რა თქმა უნდა, 100 მილიონზე მეტია დღევანდელი ხარჯებით, რა თქმა უნდა, მაგრამ შეიძლება მეტიც იყოს, იმიტომ რომ კიდევ უძრავი ქონება იყო უამრავი, ეს ფულადი იყო მარტო 750,000. ამის მიუხედავად ედგარ პო უნივერსიტეტში წავიდა, 350 ღირდა სწავლება და $100 მისცა მამინაცვალმა, იმიტომ რომ ხოდევნეთ ეს ბავშვი ვერ აიტანა, სწორედ იმის გამო რომ ისი ცოლი მასზე იჯდებოდა, ძალიან ეჭვიანობდა ედგარზე. ედგარ პო იყო გულჩახრული ბავშვი, გულჩათხრობილი ბავშვი, თავიდანვე ძალიან ადრე დაიწყო წერა, წერდა ძალიან უცნაურ ლიტერატურას, ლექსები არის და ჰერმეტულია და ჩაკეტილია ამ დროის ადამიანისთვის, სრულიად მოულოდნელი პოეზია
თან ისე იგი შეეძლო აეხსნა როგორ წერს ლექსებს. ახსნილი აქვს ერთხელ აღწერილი აქვს როგორ უნდა დაწერო გენიალური ლექსი, მაგალითად რეცეპტი და ვიღაც სულელებს გონიათ რომ ამ რეცეპტს აიკითხავენ და ლექსსაც დაწერენ. რა თქმა უნდა ედგარ პო ცფიერი კაცი იყო, მან ჯერ დაწერა გენიალური ლექსი სახელად ყორანი და მერე აღწერა როგორ შეიძლება ამ ლექსის დაწერა გენიალურად. ოღონდ უკვე მუზასთავის საქმე გაკეთებული ჰქონდა, როდესაც მისი მარცხენა მუზა როგორც თვითონ ამბობდა, ანუ ლოგიკა დაეხმარა იმის ახსნაში, თუ რა უნდა იყოს პოეზიის საგანი. მან თქვა, რომ პოეზიის საგანი უნდა იყოს მშვენიერი და ვინაიდან ყველაზე მშვენიერი არის ქალი, პოეზიის საგანი უნდა იყოს ქალი. პოეზიის საგანი უნდა იყოს ტრაგიკული. რა შეიძლება იყოს ტრაგიკული, იმაზე უფრო მეტად, ვიდრე მშვენიერების დაკარგვა არის. ანუ ახალგაზრდა ქალის სიკვდილი, აი ეს არის პოეზიის საგანი, მისი აზრი. და დაგღუპა ჩვენ ქართველების დაგღუპა, იმიტომ რომ ედგარ პოს გავლენითაა გალაქტიონს რო გადაშლი და ყველა ფეხის ნაბიჯზე რო შეხვდება შევედით სახლში და იქ დახვდა ცხედარი და სხვა ეს სულ ედგარ პოა. წმინდაო დამიცევ სუროსში საშიშრად მივარდნილ კედლებით ეს სახლი მაგონებს დაწყევლილს სულ ედგარ პოა. გალაქტიონზე მან მოახდინა წარუშლელი გავლენა. ორ პოეტზე საერთოდ მსოფლიოს აჩუქა თავისი თავის გარდა, რომელიც არის ყორანის, ულალუმის, ანაბელის და სხვა გენიალური ლექსების ავტორი, ამავე დროს მან მსოფლიოს აჩუქა ორი უზარმაზარი პოეტი, ფრანგებს აჩუქა შარლ ბოდლერი, ქართველებს გაჩუქა გალაქტიონი, რომელიც არასოდეს მას არ ავიწყებდა და მსოფლიო ორკესტრში იმ რამდენიმე კაცში, რომელიც საერთოდ ახსენა რუსთაველი, ახსენა დანტე, რუსთაველის პირველი ახსენა, მერე ახსენა დანტე, საერთოდ გამოტოვა ესე იგი რიგი მსოფლიო მიმდინარეობებისა, როდესაც 4 ფრანგი ერთად დაასახელა და ბოლოს თქვა და შავი ყორნის თქვა მინაზი და ედგარს გაუმარჯოს, ედგარის ყვავილებს, ანუ იმ ცივე ჩამონათვალში, რაც მან მსოფლიო პოეზიის მოკლე კურსი წაგვიკითხა ლექსში, რომელსაც ქვია მსოფლიო ორკესტრი, რა თქმა უნდა, მთავარი და ცენტრალური ადგილი დასაწყისში ჰქონდა რუსთაველს, ამთავრებს ამ სიას ედგარ პო. გალაქტიონს კარგად ესმოდა. მას აქვს ედგარი მესამედ, მას აქვს ლენორა, მას აქვს საქართველოში მეორე დიდ პოეტზეც მოახდინა გავლენა ედგარ პომ. ეს გახლავთ ჩვენი ყველაზე ტრაგიკული და ყველაზე ასე ვთქვათ შავგნელი და ძალიან მძიმე ხვედრისა და მძიმე პოეზიის ავტორი ტერენტი გრანელი, შესანიშნავი ქართველი პოეტი, რომელიც ყოველთვის ამბობდა, რომ გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზია და ეგ ანგელოზიც ცოტა შავი ფრთის პატრონი არის, ანუ ედგარ პოს მისტიკის გავლენა მასაც ძალიან კარგად ეთყობა. უნივერსიტეტში ედგარ პო გამორჩეული სტუდენტი იყო, მაგრამ არ ეყო ფული. დაიწყო კარტის თამაში. კარტის თამაში, რა თქმა უნდა, წააგო. ანუ დოსტოევსკი პირველი არ იყო ამ უბედურებაში. ედგარ პომ დაასწრო, კარტის თამაში დაიწყო, ვალები დაედო, $2000 რო დაედო, ვალი რაც უზარმაზარი ვალია, ახლა $100 რო $2000 უზარმაზარი ვალი $100 რო გაქვს კაც და 300 როა გადასახდელი და 2000 რომ გაგიჩნდება საშინელება და სმაც დაიწყო მაგ დროს. მისწერა მამობილს, რომ ასე დღეში ვარ, რომ ახლა ვალი მაქვს. მამობილმა რო გაიგო, იმ წუთას ჩავიდა შარლოტსვილში, სადაც უნივერსიტეტი იყო, გადაიხადა რაღაცა ფული სწავლის, არ გადაიხადა კარტის ვალები და უთხრა, რომ შენ უნდა დატოვო ეს შტატი და ამერიკაში მაშინ რომელიმე შტატში თუ გქონდა ვალი, სხვა შტატში გაიქცეოდი და პრობლემა აღარ იყო. ამერიკა ცენტრალიზებული ქვეყანა. დღესაც უჭირთ ერთმანეთის პოვნა, ასე ვთქვათ, და დღესაც უამრავი მეცხოვრობს. ისე რომ გაფორმებული არცად არ არის და მაშინ ხომ მით უმეტეს ასე იყო და მოუწია იქიდან წასვლა. ანუ უმაღლესი ვერ დაამთავრა. მაშინ განიზრახა, რომ აეხსნა საქმე ოჯახში, განემართა მამინაცულისთვის თუ ვინც იყო მამობილისთვის, მით უმეტეს რომ დედობილი ეხმარებოდა ყველანაირად, მაგრამ ეს საუბარი ცუდად დამთავრდა და მამინაცულმა აიღო და სახლიდან გააგდო. სახლიდან რომ გააგდო, წავიდა და გადაწყვიტა ლიტერატურით ერჩინა თავი და ეს არ უნდა გადაეწყვიტა, იმიტომ რომ ეს დღესაც კი
ძნელი წარმოსადგენია ამერიკაში, სადაც ტირაჟები მიუხედავად იმისა, უზარმაზარი ქვეყანა, ტირაჟები არის ძალიან სასაცილო დაბალი. საბჭოთა საქართველოში რომ ჩვეულებრივი პოეტები 60,000 გამოიცემოდნენ, ამერიკაში 60,000 არ დასიძმრებია ფოლკნერს და უიტმენს და ასეთ ავტორებს და მით უმეტეს ედგარ პოს საერთოდ პირველი კრებული 200 ცალი გაეყიდა თუ 300 ცალი. მოკლედ ყველა რეკორდი აქვს მოხსნილი არაპოპულარობის, თუმცა კი პირველივე მისი წიგნი იმსახურებდა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ ყურადღებას. მისი პოემა ტამერლანი, თემურლენგზე დაწერილი მისი პოემა, ერთ-ერთი დიდი შედევრია მსოფლიოს ლიტერატურის, თუმცა შეუმჩნეველი დარჩა ეს და სხვა ლექსები. მიუხედავად ამისა, გადაწყვიტა ლიტერატურული ცხოვრებით იცხოვროს და იპოვა თავისი თავი და ესაა პირველი დიდი ამერიკელი მწერალი, რომელმაც თავის თავი იპოვა ნოველაში. ედგარ პო უპირველეს ყოვლისა ნოველების ავტორია. ედგარ პო, რა თქმა უნდა, უდიდესი პოეტია, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ მან შეძლო და ეს ჟანრიც განავითარა და ამ ჟანრში ჩამოაყალიბა ყველაფერი. ერთ-ერთი დაწერა დეტექტივის შემქმნელი მოთხრობები და ნოველები და შექმნა პირველი ლიტერატურული დეტექტივი თვითონ პერსონაჟი, დეტექტივის პერსონაჟი, რომელიც არ არის პოლიციელი. ანუ ეს არ არის რომან პოლიციე, არა, პოლიციური რომანები არ დაწერა. დაწერა დეტექტივის მიერ გამოძიებული ამბები, რომელსაც დაერქვა კიდევაც ეს სახელი დეტექტივი, ანუ მოყვარულის მიერ გაკეთებული. პირდაპირ რო ვთქვათ, ჯიუპენის სახიდან შემდგომში შეიქმნება ყველა ცნობილი სახე, რაც კი არსებობს დეტექტივის ჟანრში, დაწყებული შერლოკ ჰოლმსიდან, რომელსაც ჯიუპენთან ბევრი რამ აქვს საერთო, ჩიბუხიდან დაწყებული, დედუქციური მსჯელობით დამთავრებული და ეს ხომ ელემენტარულია უატსონ ამითი დამთავრებული, იმიტომ რომ სწორედ ჯიუპენი ამბობს ხოლმე ძალიან ხშირად, რომ რასაც ის აკეთებს, ეს ხო სულიად გასაგებია და აბსოლუტურად ელემენტარულია. თხრობელი როგორც წესი იქცევა დაახლოებით ისე როგორც ვატსონი, როგორც ლედი კუინი, როგორც არ ვიცი, ბევრი ვინმე, ბევრი წყვილი შეიქმნა, დეტექტიური წყვილი შეიქმნა სწორედ იმის გამო, რომ ედგარ პომ მოიფიქრა ასეთი კაცი და მისი მეგობარი და გამოხატა ეს ყველაზე უფრო მეტად თავის პატარა ნოველაში, რომელსაც ქვია მკვლელობა მორგის ქუჩაზე. მორგის ქუჩა არის პარიზში, დღესაც არის ეს ქუჩა, სენ-ჟერმენის უბანში არის და მოგეხსენებათ, იქ არის აღწერილი მკვლელობა და არის ამ მკვლელობის გამოძიება. მანამდე ნათქვამია, რომ ჯიუპენი და მისი მეგობარი, რომელიც არის მთხრობელი, სხვა ჩვენი და პირდაპირში არის ეს ნოველა დაწერილი, ცხოვრობენ პარიზში, აირჩიეს გარეუბნის ისეთი იაფიანი ბინა. ეს გარეუბანი დღეს სხვა მამალი ცენტრია, მაშინ იყო როგორც ჩანს ძალიან სერიოზული გარეუბანი და უყვარდა ძალიან სიბნელე. ამიტომ დღისითაც კი ჩამოშობული ჰქონდათ ფარდები და როგორც კი დაღამდებოდა, ეგრევე ქუჩაში გადიოდნენ. ქუჩაში გარეთ სეირნობა უყვარდათ და ამ სეირნობის დროს ჯიუპენი მუდმივად საგონებელში აგდებდა ხოლმე მთხრობელს, იმიტომ რომ უცებ ეტყოდა, რაზე ფიქრობდა მთხრობელი. ან გააგრძელებდა მის აზრს და როცა მე იკითხავენ რა არის ეს, სიტყვისო ეს ხო ელემენტარულია და განმარტავს საიდან მივიდა, იმ დასკვნამდე სადაც მივიდა წმინდა ლოგიკის საშუალებით. ასე წმინდა ლოგიკის საშუალებით მან გამოიძია ფაქტობრივად გაუხსნელი საქმე, რომელშიც პოლიციელმა დამნაშავეც იპოვა და დააპატიმრა კიდევაც და ამ საქმეში ყველაზე ლამაზი რაც არის ფიგურირებს მოწმეთა ჩვენებები. და მოწმეთა ჩვენები არის აშკარად ლიტერატურული ძეგლია, აშკარად ეთყობა, რომ ნამდვილი ამბავი არ არის, თავიდან ბოლომდე ფანტაზია რო არის. იმით ეთყობა, რომ ამბობენ, რომ იქ ისმოდა ორი ხმა. ერთი ხმა ეკუთვნოდა ფრანკს, ამაზე ყველა თანხმდება, მეორე ხმა ეკუთვნოდა გერმანელს, ამბობს კაცი, რომელმაც გერმანული არ იცის, ესპანელს, ამბობს კაცი, რომელმაც ესპანური არ იცის, კიდე რომელიღაც ენას ასახელებს კაცი, რომელმაც ის ენა არ იცის და საბოლოო ჯამში აი ამ მოწმეთა ჩვენებებზე დაკნობით და იმაზე დაკნობით, რომ რაღაც არაადამიანური ძალა არის გამოვლენილი, ჯიუპენი მივა დასკვნამდე, რომ ერთი ხმა ეკუთვნოდა ადამიანს და მეორე ხმა არ ეკუთვნოდა ადამიანს, რომ ამ საქმეში მონაწილეობს არაადამიანი, მაგრამ პრიმატი გონიერი არსება, რომელსაც შეუძლია ადამიანი მოკლას და მე მისი ცხედარი შეფურთოს და შეჩუქთოს, ასე ვთქვათ, მილში, იმიტომ რომ რცხვენია, რაც ჩაიდინა და გონია, რომ თუ დამალავს სხვებს,
ადამიანები ვერ მიხვდებიან, რომ ადამიანია მოკლული. ანუ ორანგუტანზე იქნა მიტანილი ეჭვი და გამოძიებული ეს საქმე. ეს ღაპრული ამბავია, რა თქმა უნდა, დამაჯერებლობის რა მოგახსენოთ, მაგრამ ედგარ პო არის საოცარი ავტორი, ედგარ პოს დაჯერებაც არ გჭირდება, რომ კითხულობს სიამოვნებით მეტი არაფერი არ არის და საერთოდ ეს რომანი იქნება, ეს ნოველა იქნება, თუ იქნება ნოველა, რომელსაც ქვია ოქროს ხოჭო, სადაც ლეგრანი არის გამოყვანილი, ასეთი, რომელიც განძის ძიების ძირითად თემას განავითარებს. ანუ ედგარ პო არის ყველა მიმართულებით ნოვატორი. მან შექმნა ერთი ჟანრი, მან შექმნა განძის ძიების ახალი ჟანრი, სრულიად ახლებურად, სადაც ლოგიკაა ჩართული, სადაც მან შექმნა დეშიფრირების და შიფრირების თეორიები, რომელსაც იყენებდნენ მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანელები და ამერიკელები ორივენი. ენიგმის შექმნაში თურმე ედგარ პოს როლი უზარმაზარია. მან თქვა დეშიფრირების მთავარი პრინციპები და რაც თავარია, მან კოსმოლოგიაში შეიტანა წილი, არის ვინმე მოქალაქე ფაალის მოგზაურობა, რომლის პირველ ნაწილში აღწერილია კაცმა როგორი მოგზაურა დედამიწიდან მთვარემდე და ყველაფრის გჯერა რაც იქ წერია და მეორე ნაწილი ეძღვნება ამ მოგზაურობის სიყალბის დამტკიცებას, სადაც ასევე ყველაფრის გჯერა. ანუ ერთდროულად კაცმა თან აგვიწერა ისეთი ამბავი და ისეთ რამეში დაგვარწმუნა, რაშიც ვერავინ ვერ დაგვარწმუნებდა ვერასოდეს, იმიტომ ვიცოდით ნამდვილად რომ ადამიანი ბურთით, საჰაერო ბურთით თვალეზე ვერ იმოგზაურებს, ჟანგბადის პრობლემები ექნება, მაგრამ იქ ყველაფერი აგვიწერა, როგორ მოგვარდა ეს პრობლემები და შემდეგ მანვე იმავე ნაწარმოებში მეცნიერულად დაამტკიცა, რომ ამის გაკეთება შეუძლებელი იქნებოდა. საოცარი ნაწარმოებია. საოცარი ნაწარმოებები აქვს საერთოდ, მაგრამ განსაკუთრებული წვლილი მან შეიტანა, რა თქმა უნდა, იმ ჟანრში, რომელთაც მან მთელი მსოფლიო ლიტერატურა შეიძლება ითქვას ახალსიმაღლეზე აიყვანა ჰორორის შემოტანით, ანუ საშინელებათა ჟანრის შემოტანით, მისტიკური ელემენტის შემოტანით, განსაკუთრებით გამოირჩევა ამ მხრივ მისი გენიალური მოთხრობა, რომელსაც ქვია აშერების სახლის დაცემა, აშერების ოჯახის დაცემა არის აღწერილი. აშერები დაძმა არიან, ტყუპები არიან და და გარდაიცვლება და ძმა დაკრძალავს და დაკრძალული და ოჯახში დაიარება და მთელი ამბები ხდება ისეთი და ისეა ეს აღწერილი, რომ წარმოუდგენელია. სხვა ჩვენი საღამოს კითხვას არავის არ ურჩევენ ედგარ პოს მოთხრობებისა, ხოლო ღამით კითხვა ეს საერთოდ უბრალოდ წარმოუდგენელია, იმიტომ ძალიან საშიში ავტორია და ამავე დროს არის რომანტიკული ავტორი. იმ თვალსაზრისით, რომ ამ საშინელების უკან ყოველთვის დგას სიყვარულის გრანდიოზული იდეა. საოცარი ავტორი არის, მას არ აქვს ჩავარდნილი ნაწარმოები, ყველაფერში გენიალური იყო და ახლა სილუეტზე ვლაპარაკობთ, სიკვდილის გარემოება აუცილებლად თქვა. იგი გაემგზავრა ბოსტონში, ეხვეწებოდა მთელი სანათესაო, რომ არ დალიო და ბოლოს დადო ფიცი, რომ აღარ დალევს. ჩვენებების, მოწმეთა ჩვენებების მიხედვით ვიცით, რომ სანამ გემში ჩაჯდებოდა, მანამდე, ესე იგი, ბოსტონიდან გაემგზავრა ბალტიმორში. ბოსტონში გემში ჩაჯდომამდე რესტორანში იყო შესული და იქ არ დაულევია. მერე გემზე გვაქვს ჩვენებები, გემზე არ დაულევია. ამის მერე მისი კვალი ქრება და პოულობთ საუნდტროპოში უკვე, ესე იგი, ფაქტობრივად გონება დაკარგულს და გაძარცულს. რა მოხდა არ ვიცით, იყო აქ მიზანმიმართული მისი მკვლელობა, იყო მართლა ის ეგონათ ვიღაცა უსახკარო, იმიტომ რომ იქ თქვეს, რომ უსახკარო არაფერი არ ქონდა საბუთები, მათ ჩაცმული და დახურული იყო არა როგორც უსახკარო და როდესაც მოვიდა ხალხი, ჯონ კენედი იყო ასეთი კაცი, ცნობილი პრეზიდენტის სრული სეხმია, რომელიც ძალიან ეხმარებოდა ლიტერატურის თვალსაზრისით, იმიტომ ამ მწერალს უჭირდა ძალიან ყოველთვის ფინანსურად. მილიონერი მამა ყავდა, მამობილი, მაგრამ მან არაფერი არ გაიგო მისთვის და ბოლოს არც მემკვიდრეობაც არ დაუტოვა, არაფერი არ დაუტოვა და უამრავი ტრაგედია ნახა მას ახალგაზრდა მეუღლე გარდაიცვალა, რაც აისახა მის გენიალურ ლექსში ანაბელი. მან ცხოვრებაში უამრავი სიმწარე ნახა და მან დაწერა ბოლოს და ბოლოს კაცობრიობის ყველაზე პირქუში, ყველაზე ბნელი, ყველაზე მძიმე, ყველაზე ტრაგიკული და ერთ-ერთი ყველაზე გენიალური ლექსი სახელად ყორანი, რომლის
თარგმანი ქართულად გვაქვს მარტო 30-ზე მეტი თარგმანი, ახლა წარმოიდგინეთ რა ლექსი არის, ეს საერთოდ ედგარ პო არის საცდელი ძალა ყველასთვის, ვინც ინგლისური იცის, ყველას ცდილობს რომ ედგარ პოს მოკიდოს. გალაქტიონმაც კი თარგმნა ერთი წრიხონი ყორანის, სხვა ჩვენს გენიალურად აქვს დაწყებული, მე აღარ გაუგრძელებია. ერთ-ერთი თარგმანი ვერ არის დონეზე, ასე ის კიდევ ველოდება თავის თარგმანებს. რაც შეეხება ანაბელის, მე ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, რომ გვაქვს ერთი ძალიან კარგი თარგმანი, შოთა იათაშვილს ეკუთვნის ანაბელის, ჩემი აზრით საუკეთესო ქართული თარგმანი, თუმცა ეს ლექსი ღია იმისთვის, რომ კიდევ ვითარგმნოს, ბევრმა ვინმე მოკიდა ხელი. მინდა ვთქვა ედგარ პოზე რა იყო მისთვის ყველაზე უფრო დამახასიათებელი. ყველაზე უფრო დამახასიათებელი ედგარ პოს შემთხვევაში არის მისი მთლიანობა. იგი სულ ერთი არას წერს. წერს მისტიკურ პოემას, წერს მისტიკურ ამბავს, წერს ლოგიკურ ნაწარმოებს, წერს ყოველთვის ჩართული აქვს ირონია. ანუ არასოდეს არ არის 100%-ით სერიოზული, ანუ ყოველთვის არის თანამედროვე. 21 საუკუნის ავტორია თავისი დამოუკიდებლობით ლიტერატურული ტექსტისადმი და არ შემიძლია არ ვახსენო მისი ერთ-ერთი ყველაზე გენიალური ნოველა, რომელსაც ქვია ამონტილიადოს კასრი. ამონტილიადო არის ძალიან ცნობილი იტალიური ღვინო და აგებული არის ეს ნოველა, იტალიაში ხდება მოქმედება და აგებული არის იმაზე, რომ არსებობს ვინმე ცუდი კაცი ფორტუნატო, რომელსაც თხრობელს ძალიან აწყენინა და წყენაცაა და წყენაც, ეს ისეთ წყენა პატიება რო არ შეიძლება. და ამას თან ეკითხება, თქვენო ძველი გვარი ხართო და თქვენი გვარის საგვარეულო გვარის გერბზეო რა წერიაო და გერბზე აწერია თურმე დაუჟელად ვერავინ მომაყენებს ზიანს. ასეთი რამ აწერია, ასეთ კაცს აწყენინა, რომელსაც გერბზე აწერია იმპუნე, ანუ დაუჟელად ვერავინ დაგვიძურებაო და გადაწყვეტს შური იძიოს. ოღონდ შური იძიოს ჰამლეტივით კი არა, თვითონ ას დაიღუპოს და სხვების დაღუპოს და ქვეყანა უპატრონო დატოვოს. არა, ნამდვილად შური უნდა იძიოსო, თვითონ გადარჩეს, ვერავინ ვერ შეიტანოს ვერანაირი ეჭვი და კაციც დასაჯოს. და ისარგებლა ადამიანის სისუსტით. და რა სისუსტე ჰქონდა ფორტუნატოს? ფორტუნატო თავს თვლიდა ღვინის ექსპერტად. საერთოდ იტალიელების ამბავი ყველა მიცის, ქართველების არ იყოს, იტალიელებმაც ყველაფერი იციან. ჩვენსავით ხალხია, მაგ ამბავში თუ კაცს უთხარი, რომ ახლა შენ კი ხარ ექსპერტი, მაგრამ მე ჯობია წავალ ლუკრეზის ვკითხავ, იმიტომ შენს აქ ძალიან ის იტყვის ლუკრეზიმ რა იცის, ბიჭო, მე მკითხე ამონტილიადო, მე უნდა გავსინჯო, მე უნდა ვთქვა რა ღვინოა და შეიტყუა ასე და მიწის ქვეშეთში შეიყვანა იქ მაქო შენახულიო და იქ კედელი ამოუშენა და ცოცხლად დამარხა და ახლაც იქ არის და ახლაც აწერია იმას რეკვიესკატ ინ პას. იმპაკე, ანუ განისვენოს, მშვიდობით განისვენოს. საშინელი ძალის მოთხრობა, მაგრამ როგორც კი წაიკითხავთ იმ წუთას მიხვდებით, რას ნიშნავს, რომ აწყენინო მწერალს, რომელსაც შეუძლია ასეთი რამ დაწეროს, იმიტომ რომ ამბობენ, რომ ფორტუნატოს სახეში, რომელმაც ძალიან აწყენინა, მამობილი ჯორჯ ალანი იგულისხმა და ის თვლიდა თურმე თავს ღვინის ექსპერტად. და ღვინის ექსპერტობა ედგარ პოსთან, რომელიც ღვინის ექსპერტი კი არა, უბრალოდ ალკოჰოლიკი იყო და ეს იყო მისი მთავარი უბედურება ცხოვრებაში, რა თქმა უნდა ძალიან სასაცილო ჟღერდა ალბათ, იმიტომ რომ მას ცოდნია, კარგად ცოდნია ღვინის ფასი. ედგარ პო ეს არის მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი ის სული, რომლის გარეშე ამ ლიტერატურას ბევრი რამ აკლია. ერთხელ ერთმა დიდმა რუსმა მწერალმა თქვა ასეთი სიტყვები, რომ без меня народ не полный. ჩემს გარეშე ხალხი სრული არ არისო. ანუ მე ყოველთვის დავაკლდები იმ ტერმინს, რომელსაც ხალხი ქვია. აი ედგარ პოს გარეშე არათუ ამერიკული ლიტერატურა არაა სული. ედგარ პოს გარეშე მსოფლიო ლიტერატურა არ არის სული. ედგარ პო არის ახლა დედამიწაზე სანამ იქნება პოეზია, სანამ იქნება ლაპარაკი მაღალ მატერიებზე და სხვა, როდესაც 5 პოეტს დაასახელებენ ან 3 პოეტს დაასახელებენ, ედგარ პო უნდა იქნეს დასახელებული, იმიტომ რომ იგი ამ მიწის, ამ დედამიწის, ამ
ბურთის, რომელიც მან კოსმოსიდან დაინახა, მანამ სანამ ჩვენები დაინახავდნენ, ჩვენები ანუ ჩვენი დრო კოსმონავტები და ასტრონავტები მანამდე დაინახა კოსმოსიდან და ზუსტად ის დაინახა NASA-ს წერილი მაქვს NASA-ს დირექტორის საკითხული, რომელიც შოქშია, საიდან დაინახა იმან ის მისი დანახვა ჩვენ თეორიულად ვერ დაუშვით, სანამ პრაქტიკულად არ დავინახეთო. გაკვირვებული არის ედგარ პოთი და მე სულ არ მიკვირს, იმიტომ რომ ედგარ პო ამ საკითხში, კოსმოლოგიაში, დეშიფრირებაში, ფერთა თეორიაში, დეტექტივში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჰორორში და სხვა არის ისეთი პიონერი, რომ წარმოუდგენელი არიან. მის გარეშე, რა თქმა უნდა, მსოფლიო ლიტერატურა ძალიან ბევრს დაკარგავდა. საწყენია, რომ ამის შესახებ იცის თემო მსოფლიო, განსაკუთრებით კარგად იცის საფრანგეთმა ბოდლერის გამო, საქართველოს გალაქტიონის გამო, რუსეთმა სადაც გაღმერთებული ყავდათ იგი სიმბოლისტებს და მაინდა-მაინც ამის შესახებ თითქმის არაფერი არ იცის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, როცა ამერიკელებს უთხრეს, რომ ვესტ-პოინტში უსწავლია ცოტა ხანი ედგარ პოს, თქვეს, რომ ეს პატრიოტი ყოფილა და კაი კაცი ყოფილა, დიდი პოეტი რო იყო, ამის შესახებ ბევრმა არ იცის, თუმცა უნდა ვთქვათ სიმართლე, რომ აკადემიურ წრეებში ამერიკაში ედგარ პოს ზუსტად ისეა გაღმერთებული, როგორც მას ეკუთვნის, უბრალოდ აკადემიური წრეები ამერიკის საზოგადოებაზე ნაკლებ გავლენას ახდენს, ამიტომ ედგარ პო ვერ მოხვდა ცნობილ ამერიკელთა ასეულშიც კი, სადაც ოპერა და ასეთი ხალხი ძალიან წინ იყო წასული.